ეპიდემიოლოგები აღიარებენ, რომ კორონავირუსი იმაზე ვერ აღიაღმოჩნდა, ვიდრე ეგონათ. გადასტურდა კიდევ ერთი ახალი შემთხვევა საქართველოში კორონავირუსული ინფექციის. ჩვენ ვამაყობთ ჩვენი პოლიტიკური გუნდით. აი მაინტერესებს ძალიან. რა უფლებით გააღიზიანებ და ძალიან თქო გამაგებინე. ნუ ვაწყვეტინებ. როგორ თემად საშუალება არა ეს არ არის სწორი უბრალოდ ეხლა რაღაცა ვზივართ აქ და რაღაც ჭყუას გვარიგებს იქედან უკაცრავად რა. როგორი? არის ძირითადად ერთი წუთი. ერთი წუთი. მუსიკა არის როგორც რელიგია.
ანუ მუსიკა ფაქტიურად ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ როცა მე გამეცდენია დღე და არ მიმღერია, ცუდად ვგრძნობ თავს. ასე რომ ჩვეულებრივი ცხოვრების შემადგენელი ნაწილია ჩემთვის. მე მჭირდება მუსიკა, რომ ვიყო ის, რაც ვარ. ეს ჩემი არჩევანი იყო, რომ დამეკრა ისე ქუჩაში. საერთოდ მუსიკა ეს იმდენად დიდი დანიშნულებისა, რომელიც ადამიანის ფსიქოლოგიაზე მოქმედებს, ფსიქიკაზე მოქმედებს, ოღონდ კაი კუთხით. შეუძლია კარგი ცუდი მხრითაც იმოქმედოს. ყოველდღიურად არსებობს ადამიანის ცხოვრებაში რაღაცა წვრილმანები, რომელმაც ადამიანი შეიძლება ან ბედნიერი გახადოს, ან უბედური გახადოს, ან კაი ხასიათზე მოიყვანოს, ან რაღაცნაირად უკაცრავად და დაგრუზოს. ნებისმიერ შემთხვევაში მუსიკა ყოველთვის შენ გვერდზეა, ყველანაირად გიკეთებს, ცუდ განწყობასაც კარგისკენ გიკეთებს და კარგი განწყობა თუ გაქვს, უკეთეს განწყობაზე ხდება. You just kind of wasted my precious time. Don't think twice, it's alright. ჩემი აზრით პირდაპირი კავშირი ხალხთან და მით უმეტეს იმ ხალხთან, ვინც უმრავლესობაა ქვეყანაში. ანუ ვინც ყველაზე ხშირად დადის ქუჩაში. ზუსტად მაგ ადამიანებისთვის შექმნა რაღაც ხალისიანეს, ანუ ვისაც უნდა გაჩერდება, ვისაც არ უნდა შეიძლება უბრალოდ ხასიათიც გამოუკეთდეს. 4 წელი ვისწავლე გიტარაზე სასწავლებელში, მე კონსერვატორიას კლასიკური გიტარით დავამთავრე, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ მე კი ძალიან დიდი ბაზა მომცა იმ სასწავლებლებმა, დიდი ბაზა მომცა, მაგრამ შემიძლია აბსოლუტურად თქვა, რომ დაკვრა ვისწავლე ქუჩაში. ყველაზე მეტად ის მესიამონა, რომ და ის ვიგრძენი, რომ თავისუფლება ვიგრძენი. რასაც კიდე იმას დაუკრავ. არავის შენიშვნას არ მოგვწ თუ შეგეშლება. ეს იყო უკაცრავად და 94 წელი, როდესაც მე გავედი ქუჩაში. ხალხი დადიოდა სულ ყველას ან შავი ეცვა, ან ნაცრისფერი, ან რაღაც თვალები ესე ოდნავ რომ მოგვიჭივდა ქუჩაში რომ მიდიოდით ესე გაიკეთებინა, სულ ყველაფერი ნაცრისფერი იყო. ფერად ტანსაცმელს ვერ ნახავდი, თუ ნახავდი ესე იგი ან მეტალისტი იყო, ან ხიპი იყო, ან პანკი იყო. ვერ შევხედე რომ ეს ძალიან კარგ რაღაცას ვაკეთებ, რომ ადამიანს კარგ რაღაცას აკეთებენ ბიჭები ჯერ, რომ ადამიანებს რომ დავაკვირდი, რომ ადამიანების სახეზე ღიმილს ხედავდი და ეს კიდევ უფრო მეტ სტიმულს გვაძლევდა, რომ კიდევ უკეთესად გვემღერო, უფრო მეტი ღიმილი დაგვენახა. გააჩნია შენი მიზანი რა არის? იყო კარგი მუსიკოსი ქუჩის თუ იყო ქუჩის მუსიკოსი, რომელიც მაგრა აკეთებს, ან კარგ ადგილას დგება, ყველაზე ადრე მიდის და ასე შემდეგ. ანუ კარგი ქუჩის მუსიკოსი რო იყო, ეს ალბათ მაინც პრაქტიკას უკავშირებს, ცოტა დიდ სტაჟს. საერთოდ ძალიან ბევრი მუსიკოსი გვყავს საქართველოში და ანუ ხშირ შემთხვევაში ესე არ ფასდება როგორც უნდა დაფასდეს რა და მაგალითად მეზობლები არიან ხოლმე რომელსაც გამოიძახებენ ხოლმე და იმაწუხებენ და რაღაცა პატრული მოდის ხოლმე ეს დადგება და იცით აი ან დაუწიეთ ან წადით და აი სხვა ადგილას თუ ვერ მიდიხარ ამ დროს იმიტომ რომ დენზე ხარ დამოკიდებული მე დადიხარ და ეძებ მაღაზიას ან რამე ადგილს რომელიც მოგცემს დენს რა თავიდან როცა ვიწყებდი ქუჩაში დაკვრას მარტო აკუსტიკური გიტარა მქონდა რა ანუ არ მქონდა ეს აპარატურა ეხლა რაც მაგ და რაღაცეები და ეგრე უკრავდი და ეხლა რა სირთულეც არის ერთადერთი რომ ეს ჩემი დინამიკი არის დენზე დამოკიდებული და მჭირდება რომ ვიღაცამ დენი მომცეს ეს არის ერთადერთი სირთულე რომ დენზე ვარ დამოკიდებული და სირთულე კიდე რა მეტი არაფერი ალბათ სიცივე
კი იყო რამდენჯერ რომ პოლიციამ თხოვა რომ ცოტა ჩაუწიე, იმიტომ რომ ალბათ იყო ცოტა ხმამაღალი მუსიკა. მენადრება შენი ნაზიღმა მენადრება შენი ნაზიღმა აი ხელშეწყობა მჭირდება, ოღონდ მე მახსოვს იყო ხოლმე რაღაც აქტივობები, რეგულაციების დაწესება უნდათ, თუ ანუ რაღაცნაირად ძალიან გაუგებარი იყო და ცოტა მიუღებელი იყო, რაღაც უბნების მიხედვით უნდა დაყოფილიყო რეპერტუარი და აი რა ძალიან გვიკვირდა და ვერ ხვდებოდით ეს როგორ უნდა ჩასულიყო სკოდე სისტემაში, აი რა როგორ შეიძლება და ეგეთი რაღაცა ეს ვერ მივხვდით საერთოდ, იმიტომ რომ ქუჩის მუსიკოსობა არის, როდესაც შენ თავისუფლად აკეთებ ისეთ რაღაცას, რაც შენს სიამოვნებს, გამლელს თუ არ სიამოვნებს, ის ვერ შეაწუხებს, იმიტომ რომ ის გამლელია და შეუძლია არ გაჩერდეს. თვითონ ქუჩის მუსიკოსებზეც არის ეს დამოკიდებული. ხანდახან არის ხოლმე აი ერთ ქუჩაზე ზედიზედ ძალიან ახლოს ზიან და კარგი იქნება თუ გაითვალისწინებენ ერთმანეთს და რაღაცნაირად ადგილებს შეარჩევენ რა. ჩვენ ქუჩის მუსიკოსებსაც შეგვიძლია მოვიფიქროთ რაღაცა ისეთი, რო აი არც ხებს შევაწუხოთ და ჩვენც რო ჩვენი საქმე ვაკეთოთ. მაგრამ და ამ დროს რაღაც ვიღაცამ რო შეგვიწყოს მაგაში ხელენ. ერთმანეთი პირველ რიგში რა თქმა უნდა, ერთმანეთის შევა ყოველთვის ხდება გარშემო გაერთიანებით რაღაცეების. ანუ არ მოხდება გაერთიანება, რა თქმა უნდა, არც ერთი კონკრეტული ქუჩის მუსიკოსის გარშემო შეიძლება გაერთიანდა იმ საერთო მიზნებზე და საჭიროებებზე, რომელიც გაგაჩნია, ხო? ანუ მაგრამ ქუჩის მუსიკოსებს რაც შეუძლიათ ეხლავე სწრაფად გააკეთონ, ჩემი აზრით არის გაერთიანება ამ საჭიროებების გარშემო, რა შეიძლება რომ როგორც ორგანიზაცია არსებობდნენ, რომელიც ერთმანეთს რაღაც სახის დახმარებას გაუწევს ორგანიზებულად და არა, ანუ მე დავეხმარე ვიღაცას კონკრეტულს. არამედ ანუ მაგალითად მთლიანმა გაერთიანებამ იყიდოს სიმების კომპლექტები დიდი რაოდენობით. ან რა ვიცი, მთლიანმა გაერთიანებამ მაგალითად დაიქირაოს ერთი ხელფასზე მყოფი ხელოსანი, რომელიც არა აი ამ გიტარაში 100 ავიღებ და ამ გიტარაში 500, არამედ რაღაცა ორგანიზაცია გადაუხდის ხელოსანს, რომელიც გიტარასაც გააკეთებს, გაბუჭებულ კომსაც გააკეთებს, დინამიკსაც გააკეთებს. ერთადერთი ის რომ აი 10-ზე მაგალითად ვიშლებით რა დღეს. ჩემი ართ კარგიც არის, ბიჭები ცივდებიან და ჯობია რომ მალე წავიდნენ სახში. პირველი პრობლემა იყო ის რომ იყო კომენდანტის ეს დრო, ანუ რომ ვიჯექი სახში, ანუ 3 თვე არ გამოსულა საერთოდ სახლიდან, ანუ დაგვირთ არ დამიკრავს, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, ხალხი გარეთ ეხლა ცენტრში არ მოზაობდა. ეხლა ის არის ზუსტად პრობლემა, რომ აი ბარები რახან დაიკეტა და აი 10-ის მერე რომ აღარ მუშაობს ბარები. ძირითადად 10-ის მერე ჭირდებათ ხოლმე ცოცხალი მუსიკა და ანუ ეს არის ჩემი ძირითადი პროფესია არის ეს, რომ აი მუსიკოსი ვარ და ბარებში უკრავ და რახან ეხლა მაგის საშუალება აღარ არის, უკვე იმენა მიწევს, რომ ქუჩაში გამოვიდე. რომ აი იმენა ქუჩაში დაუკრა. არის დიდი ზარალია, იმიტომ რომ რამდენსაც ბარში იხდიან, იმდენი ქუჩაში არ კეთდება მაინც. პანდემიის ფონზეა ესე ვთქვათ. ყოველდღე უბრალოდ მყავს მარტო მეგობრები და იშვიათად აი დადიან უფრო ცოტა ხალხი თორე პრობლემებს არ ვერ ვიტყოდი მაგასთან დაკავშირებით. ანუ გარდა ფინანსურ და ის რომ ხალხი ვეღარ მოძრაობს და ზოგს ეშინიან გაჩერების მაგალითად. და ეს შეზღუდვა დროის და არის ძალიან დიდი პრობლემა. შენც დაძაბული ხარ მაინც რომ დროს აკონტროლებ, ხო არ გადაცდი და რაღაცა და
ბევრი უარყოფით თვისება აქვს, მაგრამ პანდემიის დროს მაგალითად ბევრი სიმღერა ჩავწერე, როცა კარანტინში ვიყავი რა. დავწერე კიდე ჩემი სიმღერები და ჩავწერე ძველი სიმღერები მაგალითად რა. და ალბათ პლუსიც მოუნახე ამ პანდემიას ის რომ ჩავწერე. გამოიარეთ ხოლმე ხშირად, გაჩერდით. იმაზე სასიამოვნო არაფერი არ არის, თუ შენ გაჩერდები და მოусმენ. და ნუ აღიქმებიან ქუჩის მუსიკოსები რაღაცა მას დაკნინებულ კატეგორიებად რაღაცა არის ხოლმე ესეთი მომენტი, რომ აი თქვენ დგახართ, გაარეთ რაღაცა, ნუ არა ვართ ესე. გიყვარდათ მუსიკა არის ძალიან მაგარი რაღაცა. გონებისთვისაც, სულისთვისაც, გულისთვისაც და რავი, გიყვარდათ მუსიკა. ხშირად მოусმინონ ხოლმე თუ ჩაულიან ცოტა ხანი გაჩერდნენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემი აზრით, ყველა მუსიკოსისთვის და ქუჩის მუსიკოსისთვის, რომ ადამიანი თუნდაც ერთი წუთი გაჩერდება, მოусმენს, გაუღიმებს. და მე გააგრძელებს გზას. უბრალოდ ერთი ის არის, რომ ქუჩის მუსიკამ ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსი აღზარდა. და მოდი ამ მუსიკოსებს პატივისცემ. არ არის აუცილებელი ფული ჩაოგდონ. შეიძლება უბრალოდ საერთოდ არაფერი არ ჩააგდოს, გაჩერდეს ერთ სიმღერას მოусმინოს და ან მადლობა თქვას, რომ ესეთი კარგი მუსიკა მომასმენინე, ან უბრალოდ ჯიგარი ხარო, უბრალოდ გაგიმართ, აი რაღაცა გამოხატოს თავისი დადებითი. თუ დადებითი მიანიჭა ამ სიმღერამ, მაშინ არ გაჩერდებოდა, ხო? რახან გაჩერდა, ესე იგი რაღაცა დადებითი მიიღო. ხო და ეს დადებითი თუ გამოხატა, ჩვენ მადლობელები ვართ.